მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პაატა Special Gamer-ი. ეს არის მე-19 ღამე, მე-18 ღამის გაგრძელება. თუ მოგეწონებათ მეგობრებო ვიდეო, დაალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ვიდეო. ესე იგი, ძალიან დაძაბულობა არის. ის მონსტრი, ასე რომ ვთქვათ, წავიდა და დიდი ხანია აღარ გამოჩენილა. აქ ესე ძალიან ცუდი მდგომარეობა არის და ადამიანები მკვდრები არიან. შემოდი დროზე! შემოდი დროზე! მალე შემოდი. ვაიმე თავი დამანებე ძმაო, რა გინდა თავი დამანებე, სად მიყავ, რა გინდა? დროზე ჩამოდი ქვევით. დროზე ჩამოდი მეთქი. დროზე შედი ციხეში, დროზე. დროზე მეთქი. ვინ არის ეს, აღარ შემიძლია, ვინ არის კაცო, რა მინდა აქ? აუ, რა უნდა გავაკეთო ეხა მე? თან რა პატარა საკანი შეესა, მერგო? დაწნარდი მეთქი ბიჭო. რა ტვინი წაიღე? გაგანადგურებ იცოდე მალე. ახლა შენს გვერდზე რო არის საგანში, მაგას მოუკლავ. ახლა გავაღებ კარებს და ნაჯახსაც დავიჭერ და გავანადგურებ. არ გინდა, არ გინდა გთხოვ. არ მომკლა. მოგკლავ. არა, ვიბრიდები, არა, არა. ყლელო! ყლელო რა გააკეთე? ვაიმე. არა, არა. ვაიმე ვერაფრით ვერ ვიხმარები, მოკვდება. არ გინდა, გეხვეწები, არა, არა! თავი გამანებე, თავი გამანებე. გთხოვ, თავი გამანებე. არა, არა. აუ. კლავს ხალხს. აჰაჰა. მალე თქვენც მოგხედავთ. წავედი მეზევით უნდა ავიდე. ახლები უნდა მოვიყვანო. ძმაო, შენ რა გქვია? გიორგი მქვია, შენ ძმაო? მე პაატა მქვია ძმაო. სასიამოვნოა შენი გაცნობა. აქ როგორ მოხვდი? რავი, მომიყვანა ამ ვიღაცამ, რა დამიჭირა. მივდიოდი და უცბად გავითიშე მერე, რავი, რაღაცნაირად. მე გუშინ ეწვეულებაზე ვიყავი, არ ვიცი, ახლა შენ თუ იცი, ან ვაფშე შენ შეიძლება საბას მეგობარიც ხარ და შეიძლება ეს მე არ ვიცი, მაგრამ გუშინ წვეულებაზე ვიყავი, ფესტივალი ქონდა, რაღაცა შევიკრიბეთ ტურმარილი და მერე მოვიდა ესა და გაანადგურა თითქმის ყველა. აა, რაღაც ფესტივალი იყო ხო, რაღაცა გართობის ხმა ისმოდა ხო ერთობოდით და რაღაც გართობისა და ყვირილის ხმა ისმოდა ერთობოდით ეთყობა რაღაც ისა ყურმარილი რაღაცა და მე გავიარე პროსტა. მე მაგა შუქები ქონათ ანთილი და რავი მერე დილით გამოვედი სახლიდან, ვიდიოდი რაღაც საყიდლებზე და გავითიშე უცბად და აქ მოვხვდი მე რა. აქედან ნეტა თავს ოდესღაც დავაღწევთ. ძმაო, მანდ ხალი ჩადევს და აბა ერთი მოტეხე, რამე ხო არ არის, საინტერესოა. არ ვიცი. აუ არაფერი. აქ რაღაც ხალიჩა არის, მაგრამ იქაც არის მგონი ხალიჩა და იქ რაღაც დადგა და ეს ლუკასტანი ხო არ არის? მგონი ლუკასტანია. გაატყავა? ვინ არის ლუკა, ეგეც არ ვიცი, მაგრამ ის აიღე აბა ის. ნახე აბა იქ ხალიჩა იქნება რამე იყოს. ძმაო, სკივრიდევს ძმაო. ნუ. წავედი ერთი, წამოუწევი ცოტას დავიძინებ, დავისვენებ. ახალ მსხვერპლს მალე მოვიყვან. ვაიმე აქ. ძმაო, ოქროს წერა გვიდევს. აქედან გავიქცევით წესით. აია, კაია, მიდი აბა. სანამ დავიძინებ, ჩავხედო მაგათ. რას შვებიან ეგ მაიმუნები? ჩამოვედი, რა ხდება თქვენ მაიმუნებო? რას აკეთებთ? შენ რატო იყურები ეგრე უცნაურად? ახლა შემოვალ და უნდა გცემო მაგის გამო. გინდათ, თავი გამანებეთ. აქ უნდა გცემო. არა, არ გინდა თავი გამანებეთ რა. თავი გამანებეთ. კაი, თავს დაგანებებ ამჯერად, მაგრამ შემდეგში მოგკლავ. წავედი, მე უნდა დავიძინო. რა უნდა ამას მე ვერ გავიგე. არა, უშავს. კარგი, გაგრძელოს ასე რაღაცას ვიზავთ. ახლავე დავამტვრევ ძმაო. რა ძმაო გეგმა მაქვს, მაიცადე, ეგრევე არ ავიდეთ. ძმაო, ზევით ნეტა უსაფრთხო არის, რა მოვალ ახლა. ამოდი ძმაო. ამოვედით. სად არის? გაიძინა ხო იმა? მგონი, ფრთხილად იყავი. მოდი გავხსნათ ჩესტი. არაფერი არ არის. აბა ერთი შეამოწმე. არაფერი არ არის მგონი. არაფერი არ არის. ფრთხილად. ე ქუდი ვიპოვე. ვა, გამოგვადგება წესით. მოდი, იქნება და გავიქცეთ. კარები აიდა, წამო გავიქცეთ. ვაიმე, დავამტვრევ ამას. ვერ ვამტვრევ. ამ ქვას ვერ ვამტვრევ რანაირად. არა ძმაო, არა, უბრალოდ ერაფის მაგას ვერ დავამტვრევ, მოსაძებნი გვაქვს. აა, უფრო უკეთესი. კაი, წამო მაშინ მოუძებნოთ. გამოვიდეს. მაგრამ გამოვიდეს სასწრაფოდ მოუძებნოთ. აქ შევიდეთ, აქ ია ჩონჩხის თავი არის, აქ კარები ღია არის და რა ხდება? აქ სათავსოს ოთახია მგონი. ხო. ვა! ძალიან მდიდარია ეს, ხო? მგონი ეს სოფლელების ფულია. რას ფიქრობ? არ ვიცი, ამის ქონება, რაღაც მკვლელობებშია ფული ნაშოვი თუ რა ხდება. მგონი კი, ეგრეა. აი, მოდი აქაურობა შევამოწმოთ. ვა, აქ ქსელები არის, მოდი აქ ბოთლებს ჩავდებ და რაღაცებს ჩავდებ აქ. აქ არაფერი არ არის, კაი. აქაც შევამოწმოთ, აბა ერთი, აქ იდეაში არაფერი არა შესამოწმებელი და აქ აქ ხმალი დევს. აქ ხმალი დევს, მაო, ღადაობ? ხმალი ვიპოვე. ვა! აქაც შევამოწმოთ და ვაიმე რა ხდება? აქ ფარი დევს. ვა, ძმაო, რას ფიქრობ? უკვე მოვიხოდეთ რაღაცნაირად? ვაიმე. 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 აქ რა ხდება? ეს ლუკა არ არის? ლუკა ძმა? აქაურობა შევამოწმოთ. აქ არაფერი არ არის. კაი. წამოწავიდეთ. ოთახში არის მგონი რაღაც. ვაიმე, აქ წევს. მოდი აქ შევამოწმოთ. შევამოწმებ რა ხდება აქა. წერა გვიდევს ძმაო. მგონი გაქცევის დროა. საით გაგიწევიათ, ბიჭებო? ვაიმე! ძმაო, რამე უნდა ვქნათ? ვაიმე! ვაიმე, ეს კიდე ჩაკეტავს მგონი, მაინც დავიხიოთ უკან. გავანადგუროთ ჯერ. ვაიმე, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. ვაიმე. ვაიმე. ძმაო, ყურადღებას მივიქცე, მიდი. თავით რა. აბა რა. გავანადგურეთ. აბა რა. გავიქცეთ, აქედან გაქცევის დრო არის. მჯერა ძმაო, არ მჯერა. არც მე. წავიდეთ აქედან და ვნახოთ რა იქნება და აუცილებლად მოუყვები დაცვებს ამის შესახებ. ესე იგი მეგობრებო, ბოლოს ყველაფერი კარგად დამთავრდა, ასე თუ ისე ეს ფრედი კრუგერი გაანადგურეს და ეს სახლი ააფეთქეს და საერთოდ ეს ტერიტორია დაკეტეს, რათა არავინ შესულიყო. ხოლო რაც შეეხება გიორგის და პაატას, ისინი დამეგობრდნენ და საუკეთესო მეგობრებად იქცნენ. თუ მოგეწონათ მეგობრებო ვიდეო, დალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ნახვამდის.